ჭალას ჩაღმა ჩავუყევი ბამბუკით და ანკესით. ბიჭი ვიყავ მზეპერან გამოხეთქილი ანგეში და ის სადაც შრიალი და ბინდი იცი წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელს ზევით კი ვარდისფერი ბუსუსების ფორები, წელს ქვევით კი დავინახე ეცვა მხოლოდ მორევი, ბანაობდა დაუკეთეს ქვეყნად რამეს ნახავდი, წყალს მიჰქონდა ტანის ლანდი, როგორც ნისლის ღაღადი, თვრებოდა და ნებევრობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით, ბროლის მკერდზე დადებული ორად ორი ქვირითი, დამინახა შეიცხა და მერე მორევს დანებდა და მორევი ბორეალით აყურყუმალავებდა. გოგო თირ თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადონო, თვალებსა და ხელებს შუა მეხრჩობოდა ბატონო. ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქრალმა მკლავთა თეთრი შხაპაშხუპით ახლოს არ მიმიკარა და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა მომღვრიე, ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოვხვიე. იკივლა და იყიჟინა ჰოი ქალის ბავშვობა, ოღონდ ხელი არ მეხლოდა ყაბულს იყო დახრჩობას, გული თუმცა გული არის გული მაინც მკერდში ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინა და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თირ თქვი, გოგო თარ თქვი, გოგო საიადონო, კინაღამ არ დამეხუპა ხელებს შუა ბატონო.